არა ნაზემ, არა. ის ზუმრუდზე გიждდება, მაგრამ მას საპასუხო გრძნობები არ აქვს. ო არა. კარგი. შესანიშნავია. კარგი, მაშინ მე წავედი. ჩაისთვის დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო ნაზიმ. მადლობა. კიდევ გელოდები. დუელია თქვა. თქვა რომ არც ერთ ბრძოლაში არ დაიხევს უკან. მე თო რა ხდება? რა ხდება ზუმრუდ? გონს მოდი. არაფერი არ ხდება. გამორიცხულია არავითარ შემთხვევაში. თავიდან ამოიგდე. ამოიგდე. ქალბატონო ზუმრუდ, გამარჯობა. ქალბატონო ზუმრუდ, სწორედ შენ გეძებდი. ხო? სახლში პური არ მაქვს. რა? მაქვს თუ არა? უნდა შევამოწმო. ქალბატონო ზუმრუდ, ქალბატონო ზუმრუდ. მართლა რა უცნაური ქალია. სავარაუდოდ ეს სახლია. მოჩვენა. ხო, ეს სახლია. წამოდი, ზარი დავრეკოთ. არა, ოზან, არ შეიძლება. რატომ? რას ნიშნავს რატომ? ჩვენთან საუბარი ისედაც არ უნდა. რას ვეტყვით? გამარჯობა, ჩვენ მოვედით. შეიძლება ვისაუბროთ და სახლში შეგვიპატიჟებს? კარგი, და რას მთავაზობ? უბრალოდ სანახავად მოვედით და უკან წავიდეთ? არა. უკეთესი იდეა მაქვს. რა? აქამდე სხვის სახლში უნებართვოდ არ შევსულვარ და ჩემი წყალობით ახლა ამასაც ვაკეთებ. ბრავო. ოზან, ჩემი აზრით შესანიშნავი იდეაა, ძალიან გონივრული აზრია. როცა დაგვინახავენ, იძულებულები გახდებიან გაგვესაუბრონ. გარდა ამისა, ეზღობა ძალიან მაღალი აღმოჩნდა. ო არა, ასე პირდაპირ გამოვეცხადებით? მოდი. რა? მოდი, რა იყო? მოდი გადმოხვდი. ვერ ჩამოვხვდები ოზან, მე შენია, უკან წავალ. რას ნიშნავს არ შემიძლია ეს რა? მე უკვე ეზოში ვარ, ეს რა? მერე რა? არ უნდა ჩამხტარიყავი, მე მკითხე რომ ხტებოდი. ეს რას ნიშნავს? გეშინია? რას ნიშნავს გეშინია ეს რა? მედი ჩამოხვდი. მე შენია. კარგი, მესმინე. ნუ გეშინია. მე შენთან ვარ. მიდი, ჩამოხვდი ეს რა, ნუ გეშინია. ჩამოხვდი. მიდი, მე აქ მარტო ვდგავარ, ნუ გეშინია. მიდი, ჩამოხვდი. ნუ გეშინია, მიდი, ნელა. ნელა, ნელა, მე დაგიჯერ. რა ლამაზად დამიჭირე. ყოველთვის. კარგი, წავიდეთ. კარგი. ეს სახლი მეცნობა, მაგრამ ნეტავ საიდან? ეს სახლი საიდან უნდა გეცნობოდეს ოზან, ნუ სულელობ. ეს სახლი საიდან უნდა გახსოვდეს? გაჩერდი, ტელეფონი მომეცი, შევამოწმებ საით წავიდეთ. რუკაზე ვნახავ. ღმერთო ჩემო. კარგი, ამ ადგილზე უთითებს. ხო. Wi-Fi დაიჭირა. როგორ მოვიქცეთ ოზან? ესეც ასე. რა ესეც ასე ოზან, რა ესეც ასე. აქ მოვედით, აქ შენ მომიყვანე. ღობეზე გადმოვძვერით და ისიც კი არ ვიცით სად ვართ. აქ მოსვლა როგორ შეიძლებოდა? ნუ ყვირი. რას ნიშნავს ნუ ყვირი? ილოცე რომ თავს არ დაგესხა. მინდა თოვლში ჩაქფლა და გირყა. შენ აღარც სახლი გაქვს, აღარც ბინა, აღარც აღარაფერი. აქ რატომ მოხვედი? ძაღლი? აქ მოდი, მოდი, მოდი. ჩემთან. მიდი, თავს დაესხი. უკბინე, უკბინე. მიდი. დამშვიდდი. უკბინე, უკბინე. ვინ ხართ? ვინ ხართ, რას აკეთებთ აქ? არ გაინძრათ, ხელები მაღლა. ვინ ხართ? ქურდები? არა, არა. ქურდები არ ვართ. აქ ძალიან დიდი გაუგებრობა მოხდა. არასწორ ეზოში შემოვედით, სულ ეს არის. მეტი არაფერი, სულ ეს არის. არა. ძალიან სწორად მოვედით. სწორ სახლში ვართ. ის ქურდია, ქურდი. ფეხებში ესროლე, ფეხებში. ესროლე, მიდი. მიდი. ვერაფერი გავიგე. გასაგები არაფერია, ესროლე ბიძია, ესროლე. რას ელოდები? და რატომ უნდა ვესროლო? მაშინ მე მომეცი, მე ვესვრი. ეს რა რას აკეთებ? რას აკეთებ, გაჩერდი. ტვინს გაგიხრიტავ. მომეცი. გაუშვი ბიძია, გაუშვი. კვლელი, ჩემს ქმარს ესროლა. შენ ესროლე, მე რა შუაში ვარ. ფრთხილად, ფრთხილად. შენ მე მესროლე. მართლა მესროლე. ოზან არ მესვრია. შემთხვევით გაისროლა. მე შენ როგორ გესროდი? Kıyar mıyım? Sana vurabilir miyim ben? არ ვიცი ეს რა ვიცი. შენგან ყველაფერია მოსალოდნელი. Ya korkutacak. უბრალოდ შეგაშინებდი. მოულოდნელად გაისროლა. საბედნიეროდ მცირედ ტკივილით გადავრჩით. Öyle facık bir sıyrık. ო, ეს უმნიშვნელო პატარა სასიამოვნო შემთხვევაა. Ozan, ოზან, geçmiş კარგად ხარ? olsun. ჯერ ერთმანეთს გარდაცნობთ ეს ჩემი ცოლია ესრა. ჩემი მეგობარი მუზელი. Memnun oldum. ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ძაღლი რატომ მიყავდათ? მუზელ გაუგებრობა მოხდა სინამდვილეში ჩვენ ბატონი ჰელმინის სახლს ვეძებდით. შემთხვევით მოხვდით აქ ისეთი არაფერია. ბატონი ხილმე მეზობელ სახლშია. შევატყობინებ. შენ კი წყალი დალიე და გონს მოდი. არ უნდა წყალს არ დალევს. წყალს ზოგადად არ სვამს, არ უყვარს და საერთოდ არაფერი არ ჭირს. რას აკეთებ? მიდი ადექი. ომერთა. შეხვედრამდე შეხვედრამდე გიჩვენებ. ეს რა საქციელია? მიდი ფეხი გადაადგი. ნუ მაცობებ. ო, კარგი, კარგი, ფრთხილად. ცოტა ფრთხილად. აქ რამდენჯერ ხარ ნამყოფი, რომ ტელეფონი Wi-Fi-ს თვითონ უერთდება. ყოჩახ, ჯობდა ლონდონში უფრო ადრე წავსულიყავი, შენთვის წინაღობა ვიყავი. გაფერხებდი. Çünkü iflah olmaz bir kazanova kalmış arkamda. შენს გამო, ეს შენს გამოა. და იამაყე. ჩემს გამო? ო, შენს გამო. ჩემს გამო? შენს გამო, აბა სხვა ვის გამო. შენი წასვლის შემდეგ ისევ ნერვიულობდი. არ ვიცოდი რას ვაკეთებდი. წარმოუდგენელია. ოზან არ მჯერა. თუ ასეთი განერვიულებული იყავი და ასე დარდობდი სახლში დამჯდარიყავი. გემუშავა, მეგობრებთან ერთად გესეირნა. წიგნები გეკითხა ტელევიზორისთვის გეყურებინა, მაგრამ არა. მაინც საკუთარი ხასიათი გამოავლინე. კარგი, ამ სიბინძურეზე საუბარი აღარ მინდა. შენ მე მესროლე, რაზე მელაპარაკები? სჯობს ალასკაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ შენს ყოფილს ვერსად გავექცევით. შენ არ გესმის. ყველაფერი შენთან არის კავშირში, არ გესმის? თუ შენ არ ხარ, მაშინ ჩემს ცხოვრებას აზრი ეკარგება. ესრა, როცა შენ წახვედი, მეგონა ეს სამოდამო იყო. მეგონა სხვა გიყვარდა. მე ვკვდებოდი. არ იცი რა მდგომარეობაში ვიყავ, შენ არ გინახი ვარ. იდიოტი ხარ ოზან, მართლა. Benim senden როგორ შეგიძლია დაუშვა, რომ შენს გარდა ვინმე სხვა შემიყვარდება? ოზან? არასწორ სახლში შეხვედით? ბატონო ჰილმე, უნდა ველაპარაკოთ. მომხდარის შესახებ ჩვენგან უნდა მოისმინოთ. სახლში ვისაუბროთ, მეც ნუ არ შემარცხვენთ. ეს ვარსკვლავი ვინ არის? დედა მხოლოდ კროსვორდებს ავსებ. ამ დაწესებულების ანგარიშები სად არის? საბუთები შევსებული არ არის. ეგო რას იძახი? რა ანგარიშები? მამა, ბუღალტერის გარეშე მუშაობა როგორ შეიძლება? ამ პატარა კაფესაც ვერ უძღვებით. ბევრს ნუტლიკინებ, ყავა დალიე. მადლობა. წარე ყავა, წარე. ყავა არ გამოგვივიდა. ყავის აპარატი უკეთეს აკეთებდა. ეს ძალიან ცუდია. თუ არ მოგწონს, არ დალიო ეკო. მამა, ყავის აპარატს გრძნობები არ აქვს. ყავის აპარატი ყავას ამზადებს. შენ სვამ და მორჩა. შენს ხელებს ვენაცვალე, ჩემო სულო. გემრიელად მიირთვი ძვირფასო. ეს ბავშვი ისეთი უცნაური გამოგვივიდა, საშინელი ადამიანი დადგა. Bir şey oldu iyice ya. ო, არ თქვა, ძალიან უცნაური გახდა. ო, მიდით, მიდით. ტკივნეულ ადგილებში ჩამარტყით, არ დამინდოთ. მიდით და არტყით ეკოს. რა მოხდა? რაღა რა მოხდა? უცნაურად იქცევა ჩემი ყვავილი. რაღაც პრობლემა აქვს. ვეკითხებით არაფერს მოყვება. რამე ხომ არ იცით? ჩვენ საიდან დავიცოდე ჩვილო, რაც შენ არ იცი? მითხარით და შეგეშვებით. არა, არ ვიცით. შვილო, ეს თქვენი პირადი საქმეა. ჩვენ საიდან უნდა ვიცოდეთ? მართალია. გამარჯობა. ჩემო ყვავილო. სად მედიხარ? არ გინდა რომ გამოყვე? ეკო, მე მასწავლებელი ვარ. ბავშვებს ვასწავლი. იქ მაინც არ გამოვყვე. ღმერთო. შეხვედრამდე ელიფ. რაღაც რიგზე არ არის. კარგი მასწავლებელო, კარგი. აი ასეთი სიტუაცია როგორც ხედავთ. იქნებ თავი მოვაბეზრე. ვინ იცის? მართლა ხომ არ მოვაბეზრე? ყველას მოგვაბეზრებ და უკვე მოგვაბეზრე. მაგრამ ელიფს მაინც არ მობეზრდები. უცნაურია. ვერც ჩვენ მივხვდით რა ხდება, მაგრამ გოგოს უნდა დაუთმო. მე ვუთმობ. სულ ვუთმობ, მაგრამ ვერაფრით აველაპარაკე. საერთოდ არ ვიცი რა ხდება. ეს რა? საინტერესოა ეს რა რას აკეთებს. მართლა, ჩემს პრობლემას 2 წამის განმავლობაში ისმენდი. დიდი მიღწევაა. რა? გილოცავთ, არ ვიცი რა გააკეთეს დედა. ბატონი ჰელმეს სახლში უნდა მისულიყვნენ და ამის შემდეგ აღარ მელაპარაკია. მისმინეთ ბატონო ჰელმე. ეფე მომხდარი, სხვანაირად მოგიყვათ, მაგრამ დამიჯერეთ ყველაფერი ზუსტად ისე მოხდა, როგორც მეკეთვით. კარგი, შემიძლია ეფეს მიერ სამსახურში დაშვებული შეცდომა მოვაგვარო და სიტუაცია გამოვასწორო, მაგრამ შეუძლებელია თვალ იმაზე დავხუჭო, რასაც ჩემს ოჯახთან მიმართება შეგეთევს. იმიტომ რომ თუ საქმე ოჯახს ეხება, თუ საჭიროა, ყველას წინააღმდეგ ძალავ. ჯერდა ეს ადრევე მოგეყოლათ. მართალი ხართ. ეს თქვენთვის ადრევე უნდა მოგვეყოლა. მაგრამ მართლა არ ვიცოდით, რომ ეფე ასე შორს შეტოპავდა. არ გვეგონა, რომ მომხდარს ასე მოყვებოდა. სიმართლე გითხრათ, ეჭვიც არ გქონია. მისმინეთ ბატონო ჰელმე. ვიცი, მე მთხოვეთ, რომ ეფე ყოფილიყო თქვენი წარმომადგენელი, მაგრამ დამიჯერეთ. ეფე საამისოდ შეუფერებელი კაცია. იმ მხარდაჭერას და დახმარებას, რაც გამიწიეთ. მე ვერასდროს დავივიწყებ. თქვენ მე დამეხმარეთ, მაშინ როცა არავის ჯეროდა ჩემი. დამეხმარეთ, ეს ვიცი. მაგრამ არ ვიმსახურებ. არ ვიმსახურებ, რომ ჩემი საკუთარი კომპანია აი ასე წამართონ. მართლა. ეფე სრულიად სხვა რამეს ყვება, თქვენ სრულიად სხვას. ერთ მხარეს ჩემი ნათესავია, მეორე მხარეს შენ. მითხარი, აბა რატომ უნდა დაგიჯერო შენ და არა ჩემს ნათესავს? იმიტომ რომ მე სიმართლეს გეუბნებით. და საიდან უნდა ვიცოდე? რამე უფრო მეტი მჭირდება ვიდრე სიტყვებია. ეფეს ვიდეო ჩანაწერი აქვს, სადაც ჩანს, რომ თავს ესხმი. ჩემთან მტკიცებულებებით მოვიდა. აზრს მხოლოდ იმიტომ არ შევიცვლი, რომ აქ მოხვედით და რამოდენიმე სიტყვა მითხარით. მაგრამ თუ ნათქვამს გაამღარებ, მაშინ სიტუაცია შეიცვლება. ოზან, როგორ უნდა დაუმტკიცოთ? ვიდეო ჩანაწერებში საუბრები არ მოусმენია? ვიდეო ჩანაწერები უხმოა ეს რა. და მან ყველაფერი წინასწარ შეიფიქრა, რომ არ ცოდნოდა რომ ხმა არ იწერება, ასე არ ილაპარაკებდა დამიჯერე. მართალი ხარ. მაგრამ რამე გზა უნდა არსებობდეს. არსებობს ერთადერთი რამ. ეფეს ალაპარაკება უნდა ვაიძულოთ, მაგრამ ორივემ ვიცით, რომ ეს შეუძლებელია. როცა ქაღალდების მეპატრონემ ჩემთან დალაპარაკება გადაწყვიტა, მე გამოვიქეცი. ოჯახ, გემრიელად მირთვით. რა პასუხისგებლი ენის აქციელია ზუსტად ჩემი შესაფერისი. არ მინდოდა, აუცილებელი იყო. ძალიან კარგად ვიცით, რომ არ გინდა ზუმრუთ. მაგრამ ერთ რამეს გეტყვი. იმას, რასაც არ გინდა, ვერ გაექცევი. არ მინდა ეს გითხრა, მაგრამ იძულებული ვარ. გაჩუმდი მენექშე. არ მინდა. მაგ ქაღალდების მეპატრონესთან არაფერი მესაქმება და არ დაგავიწყდეს, დანიშნული ვარ. საქმე რომ მყავს. ძალიან ბედნიერი ვარ. თქვენ ხომ ფლირტაობდით? შენი საქმე როდის გახდა? მოულოდნელად გამოვიდა. მოდის. მოდის, მართლა მოდის. ეს კაცი ჩემზე ჩაიციკლა, მოდის, უნდა გავიქცე. ვერ გაიქცევი, უნდა გავიქცე. ვერ გაიქცევი. არა, გამიშვი. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა, ქალბატონო ზუმრუთ. ქალბატონო ზუმრუთ მომისმინე. ანუ ასე. შენ თუ ჯიუტობ, მე შენზე უფრო ჯიუტი ვარ. არ გაგიშვებს ანუ არ გეტყვი რისი თქმაც მინდა. რემონტია, ფიცრები და ჩაქუჩები გააქვს და სავარძელიც. რა ხდება? შენ საქმეს მიხედეთ, მე არ დაუწვა. რა? მოусმენ აჭარბებს. მოდის, მოდის. მოდის, ნერიმან, მოდის. გეფიცები, მოდის. ქალბატონო ზუმრად. ეს ვარცხნილობები საერთოდ არ მომწონს. მოდას არ მისდე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მადლობა. ბატონო ნაზიმ, თხოვ აქაურობა დატოვე. თხოვ, იმიტომ რომ აქაურობა ქალებისთვის არის. აქ კაცებს არაფერი ისე ექმებათ. თხოვ, წადი. ვიცი ქალბატონო ზუმრად, ვიცი. სათქმელს გეტყვი და წავალ. იელჩინისგან გავიგე. წარსულში ჩემი მსგავსი სიტუაცია გადაგიტანია. მე არ ვიცოდი. ცოტა ამ კაცრად გექცეოდი. მაბადია. ბოდიშის მოხდა მინდა. ამიტომ ნება მომეცი ყოველ საღამოს ერთად ვივახშმოთ. რა სიტყვი? და ერთმანეთს უკეთ გავიცნობთ. შეუძლებელია. შეუძლებელია? ეს როგორ? შეუძლებელია. ვახშამი შეუძლებელია? შეუძლებელია. თუ ჩემთან მარტო დარჩენის გეშინია. საიდან მოიტანე? ზუმრუდ კორფალის არაფრის ეშინია. მისი ეშინიათ და მესმის ქალბატონო მესმის, მაშინ ხვალ საღამოს 6 საათზე მოგაკითხავ. აქ რას აკეთებ? თმის შესაღებად მოვედი. სხვაგან წადი, სხვა სტილისტი იპოვე. მიდი, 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 წადი. მიდი. გადი, გადი. დავასრულე. მაგრამ არ დაგისრულებია. დავასრულე. ისედაც ნერვები მაქვს კიბზე. Tamamdır efendim. კარგი ბატონო ეფე. წერილს მივწერთ. Geçelim. გაიე. რა სიტუაცია რა ხდება? საქმე ძალიან ცუდადაა, ბატონი ეფე უცნაურ რამეებს იძახდა. ფასის მოსამატებლად აპლიკაციის ორად გაყოფაზეც კი საუბრობდა. ეს კაცი ამ საქმეში საერთოდ ვერ ერკვევა. ჟევს ბატონი ოზანი რაც შეიძლება მალე დაბრუნდეს. საშინელი მდგომარეობაა. ნეტა, მუსას დაურეკავ და შევატყობინებ. წარმოუდგენელია. დაურეკე. ახლავე ვეტყვი. სხვა რამეც განეხილეთ? გასაგებია, მადლობა. თუ კიდევ რამე მოხდება, დავილაპარაკოთ. დამირეკე. კარგი შეხვედრამდე. რაღაც უნდა გითხრათ. თქვი მუსა. ეფე. თათბირზე აპლიკაციის ორად გაყოფაზე ლაპარაკობდა. რა? სერიოზულად? სერიოზულად. ნაძირალა. კომპანიას ორ დღეში გაანადგურებს. ოზან, რამე უნდა ვიღონოთ, კომპანია განადგურდება. ფიქრისგან ჭკუიდან გადავდივარ, თავი მისკდება. ნერვებიც კიბზე მაქვს. Sinirlerim bozuldu. Arkadaşlar ben ერთ რამეს გეტყვით. Efe. სანამ ეფე თვითონ არ აღიარებს ბატონ ხილმისთან რაც ჩაიდინა, ეს კაცი თქვენ არ დაგიჯერებთ. ეს შეუძლებელია, ზეინო, შეუძლებელია. იმიტომ რომ ეფე ახლა არავის არ დაელაპარაკება. კარგი ძმა, მაგრამ თუ ეფეს ვინმე მიუახლოვდება, ის ლაპარაკს დაიწყებს. იქნებ რამე გამოვიდეს. ხო, მაგრამ ვინ? ეს რა გამორიცხულია? და ყველა ჩემი ას იცნობს. და მეც არ მაქვს მიახლოების უფლება. იცის რომ შენიანი ვარ და არც მე შემიძლია. ჩემს თავს შემოგთავაზებდით, მაგრამ იცის რომ ვერ ვიტან. შენ ეს არ იცი. სახეში მეტრიანი გავარტყე პირდაპირ სახეში. კარგი. Ağzına. Kim yapacak? ამას ვინ იზამს? აი ესეც. რა ხდება? რა არის? Eko. ეკო, ო, მე ვარ, მერე? შენ უნდა წახვიდე. არა, მე არ შემიძლია. მე ვერ შევძლებ, მე როგორ არ გამომივა. ვერავის ავალაპარაკებ, შეუძლებელია. Abicim şu ძმა, ობიექტურად რომ გავსაჯოთ, ეფეს მოტყუებას böyle დამჯერი. Her zaman ძლიერების გვერდით მდგომი მორჩილი ადამიანი შეძლებს. ის ვინც მიამიც გავს. არაჩვეულებრივი კომბინაცია, მაგრამ მე ასეთ ადამიანს არ ვიცნობ. და არ მახსენდება ვინმე ასეთი მენახოს. ვიპოვეთ, ვისაც ვეძებდით. მეგობრებო, მოგადაერიეთ. მე ყველაფერს გავაფუჭებ მართლა. შენ ამას გააკეთებ, გააკეთებ. მე მხოლოდ სამი ფუნქცია მაქვს. ელიფი, გადარჩენა და ყოველდღიური საქმეები. გააკეთებ ძმაო, შენ მხოლოდ ერთი რამ გევალება. Efe'nin ეფეს უნდა დაუჯერო. კონტაქტზე გახვიდე. კარგი, სულ ესაა. ეფეს ალაპარაკებ და სანამ ის ილაპარაკებს, შენ ჩაიწერ. Telefonuna kaydedeceksin. ანუ უნდა ჩავიწერო კიდეც? Yapacaksın. ამას გააკეთებ. Sen yap. გააკეთებ. კომპანია ხელიდან გვეცლება. კარგი კი ბატონო, კომპანიის გამო გავაკეთებ, სხვა რა გზა, კარგი. მაგრამ ყველაფერი ჩავინიშნე, რაც მითხარი. არ გეგონოს და მოვიწყდეს. ელიფ, Nazlı, ნაზლი, senin ne işin აქ რას var აკეთებ? burada? შენზე ვღელავდი. გამეხარდა შენი მოსვლა, მოდი დაჯექი. როგორ ხარ? კარგად. შენ და ეკო რა შვებით? ხომ არ დაშორდი? არ გამომდის ნაზლი. ვცდილობ და არ გამოდის. დაშორება დაივიწყე. იმასაც ვერ მივაღწიე, რომ ჩემზე გაბრაზდეს. ვცდილობ სამყაროში ყველაზე მშვენიერი, ყველაზე გამგებიანი კაცი მივატოვო. ამას შენ თვითონ იძახი, ელიფ. ასე ვერ მოექცევი, არ უნდა მოიქცე ასე. უნდა მოვიქცე. ეკო შველს ვერ გავუჩენ. ეკო უნდა დამშორდეს. საკუთარი ცხოვრებით იცხოვროს და ბედნიერი იყოს. იმიტომ რომ ამ ცხოვრებაში საუკეთესოს იმსახურებს. ელიფ, შენ ვერ გადაუწყვეტ რა გააბედნიერებს. უბრალოდ ყველაფერი მოუყევი. თვითონაც იცოდეს და თვითონ გადაწყვიტეს როგორ მოიქცევა. არა. ამჯერად ლოგიკას დავუჯერებ და დღეს ყველაფერს დავასრულებ. კარგი. არა, ჯერ არ გადახვიდე. ტელეფონი მომეცი. ჩაწერას აქ დავიწყებთ. ასე უკეთესი იქნება. მეგობრებო, ამას მეც მოვახერხებ. თუ არ მოგწონს სხვა იპოვეთ. სხვა კანდიდატი ნახეთ. ნუ წუწუნებ თუ შეიძლება. ტელეფონი მომეცი. აქ მშვიდად დავიწყებთ ჩაწერას. კარგი მოგცა, მაგრამ თქვენს უნდობლობას ვიმახსოვრებ. მომეცი. გეყოფა ეკო. კარგი, ჩართულია. ყოველთვის ეჭვი გეპარებათ, ყოველთვის. გენდობით ძმაო, გენდობით. გამოგივა, მიდი. მიდი, გამოგივა. რას აკეთებს? რატომ ბრუნდება? რატომ დაბრუნდა? არ გამოვიდა. რა მოხდა? ავღელდი, ეს არ არის ჩემი საქმე, არ შემიძლია ნერვიულობ. ვალდებული ხარ, მანქანიდან გადადი და გააკეთე. წასვლით სავალ, მაგრამ რამეს არასწორად ვიტყვი. თავს ვერ ვაკონტროლებ. ეს ჩემს გენეტიკაშია. არა. ღმერთო, არ შემიძლია მეთქი გეუბნებით. ეკო ამაში რთული არაფერია. სიმშვიდე უნდა შეინარჩუნო. მიდი. ხო, ძმაო, მშვიდად ყოფნაზე იოლი რა არის? და ამას ვინ მეუბნება? განა რამდენად რთულია? ხო, ძმაო, განა რამდენად რთულია? ძალიან რთულია. ეკო უნდა წახვიდეთ და დაელაპარაკო, მიდი. საქმე გააკეთე. ბრაზდის მართვის პრობლემა აქვს. ეს ჩემს შემდეგ დაეწყო. მიდი, მიდი. მიდი ძმაო. მივდივარ ხო, მივდივარ. მიდი. გამოუვა. კარგი იყო. ხო? ძალიან კარგი. მენექშე. ღმერთო, რას აკეთებ? ასე ჩუმად რატომ მომეპარე? მენექშე, გთხოვ კონცენტრირდი. მითხრა რომ ვივახშმებთ. მითხრა რომ ხვალ საღამოს ვივახშმებთ. ვინ თქვა? ვის შეიძლებოდა ეთქვა? რვეულების მფლობელმა, ბატონმა ნაზიმმა. ძალიან კარგი. ივახშმებთ ერთმანეთს გაიცნობთ. არა, არა, არ შეიძლება. რატომ? შეიძლება გამოვიდეს, შეიძლება არა. ეს არ უნდა გამოვიდეს, არა, არ უნდა წავიდე, არა. რატომაც არა? ყველაფერი შესანიშნავად იქნება. იალჩინიც ძალიან დიდხანს დამდევდა. ეს რა შუაშია? ეს მე დავსდევ. ის კი არ დამსდევს. სისულელეს ნუ ლაპარაკობ. მე რას გეუბნები და შენ რას მპასუხობ? ზუმრუთ, ერთ რამას გეტყვი. მიდი გისმენ. ეს კაცი სულ სხვანაირია. და დიდი ხანია ბედნიერებას იმსახურებ. ასე ფიქრობ? ხო. კარგი მენექშე. მუცელში რაღაც უცნაური შეგრძნება მაქვს. ო, რა თქმა უნდა. ეფე როგორ ხარ? ეფე. სად არის? არ არის. ეკო. ეფე სად არის? ბატონი ოზანის კაბინეტშია. გასაგებია. შენ რა დაბრუნდი? მის მიმართ ჩახლართული სიტუაციაა. მე აქ მისიით ვარ. წადი, შენ საქმეს მიხედე. კარგი? ეფე როგორ ხარ? ხომ არ ველაპარაკოთ გცელია? Bir şey konuşsak mı? Müsait misin? Ha? ეკო შენ ხომ ძახოდი? მოდი ასე მოჩავთვლით. ო წასვლა მომინდა, მაგრამ შემდეგ დავფიქრდი, ავწონ-დავწონე და მივხვდი, რომ დიდ შეცდომას ვუშვებდი. Bir hata yaptığımı kabul ettim diyelim. Kabul ettim. Hadi abi მიდი ya, ne ძმაო, kadar zor ნუ თუ olabilir? ასეთი რთულია, საჯენდაბაშია, მოთმინება მეწურება. Senin koluna ხელზე რა გჭირს? რა, ეს? ხო, ისეთი არაფერი. ეს რამ მომარტყა? Esra. რას ნიშნავს ეს რამ დაგარტყა? მუშტი? არა, ასე არა, იარაღი. მესროლა. რას ნიშნავს ის როლა? ნუ აჭარბებ მუსა, აჭარბებ. Musa abartıyorsun. Ozan sen ოზან, შენც ძალიან გიყვარს ყველაფრის გაბუქება. öyle elimle ხელში იარაღი მეჭირა და შემთხვევით გამივარდა. უმნიშვნელო ნაკაწრია. იარაღი რატომ გეჭირა? დარწმუნებულები ხართ, რომ თერაპია მოგეხდათ? Yarıyor yoruyor. მართლა მოგვეხდა კი? ხო, რა თქმა უნდა, მოგვეხდა. ნამდვილად. ჩემი ძმა მოდის, მოდის. იმედი მაქვს გამოუვიდა. მოდი ლომო, მოდი აქ მოდი. მოდის, მოდის, ამას უყურე. ყველაფერი გავაკეთე. მართლა? ხო, რა თქმა უნდა. ჩემი ძმა, რა ძმა მყავს. ყველაფერი მითხრა. სრულიად ყველაფერი. Mis gibi ya. Şu an gerek. ახლა ის გადავრჩა. ჩანაწერი ბატონ ხილმის მოვასმენინოთ, მიდი ოზან. მოდი ჯერ ჩვენ მოусმენოთ არა? რა ვიცით რა ელაპარაკა. ტელეფონი მომეცი. არ მინდათ განწყობა გაგიფუჭოთ. ტელეფონი მომეცი. Al bakalım. გამომართვი. ამდენი ხანი რაზე ლაპარაკობდა? Çok anlat. Geç geç. დასაწყისისკენ გადავახო. ჩავთავ. ოზან, ეს ოზანი ვინ არის? ვინ არის? Hayır yani benim ცარიელი მკვეხარაა. მაგის გაკეთებული ჯერ არაფერი მინახავს. რაღაც მოძველებულ განყოფილებაში გამომწესე. ანგარიში დაწერე ეკო, დოსიე მოამზადე. ეს რა საქციელია? ბავშვობიდან ვერ ვიტან. ხო, ბავშვობიდან ვერ მიტან ხომ ასე? არა, სიძე. ეს თავის მოსაჩვენებლად არის. არ დაიჯერო. Yok yok iyi oldu. კარგად გამოვიდა. კარგია რომ წახვედი ძმაო. ასე შენი ნამდვილი სახე დავინახეთ, გავიგეთ რას ფიქრობ. Neymiş onların hepsi. ჩემზე რაღა თქვი, რამე მსგავსი? Dedin ha? რა თქვი? Söyledin mi? შენ მსოფლიოში ყველაზე საყვარელი ადამიანი ხარ და ასეც ვუთხარი. მოკლედ გააგრძელეთ, მედი, იქნებ ცოტა გადაახვიოთ. შესანიშნავია, მიხარია ერთ მხარეს რომ ვართ. მეტავეც რას ასე ფიქრობდეს. O zaman her მაშინ შეიძლება და ყველაფერი სხვაგვარად ყოფილიყო. რას იზამ ჩემი და აზროვნების საკითხში არ მგავს. ვინ იცის ვის გავს. მადლობა ღმერთს არ გგავარ. შენსა და ოზანს შორის რა მოხდა? მიდი მომიყევი. Buradan sonra ახლა işte მოყოლა anlatacağım. იწყება. Artık giriyoruz konuya. Bak ekran. მისმინე ეგო. მოდი ასე გეტყვი. Şöyle anlatayım. Ben bir ეს ყველაფერი მე დავგეგმე. Bir sessiz. სიჩუმე რატომაა? რატომ გააჩერე? იმიტომ რომ ჩანაწერი დამთავრდა. რას ნიშნავს ჩანაწერი დასრულდა? Abi. ძმაო. ძმაო, Ama işte ეტყობა ჯიბეში ხელი დამეჯერა. ერთადერთი რამ განდეთ. ჩვენი უკანასკნელი შანსი გავუშვი ხელიდან, არა? Ben uçup gitti öyle mi? რა ჩემი ბრალია? ტექნიკის გაუმართავობა. რა ჩემი ბრალია? Suçum yok ne yapayım? ეს ხომ Şey olmuş cebimde. Şu anda tek şansımız უკანასკნელი შანსი გქონდა და ისიც დაგვაკარგინე. ახლა როგორ მოვიქცეთ? ერთ რამეს გეტყვით. იქნებ კომპანიაზე ასე არ ჩავიციკლოთ. Olaylarına. Enişte სხვა რამეზე გადართვაზე არ გეფიქრია? ფულს სხვაგან ეშოვიდი. კარგი, მოდი დავმშვიდობდეთ. სიმშვიდე შევინარჩუნოთ. ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. ყველაფერს ნულიდან გავაკეთებთ. babası ya. გაჩუმდი მუსა. ოჩახზე ინო, მეც ამას თქმა მინდოდა. როგორც ჩანს, სხვა გზა არ გვაქვს. ზუსტად ასეა, სხვა გზა მაინც არ არის. ეკო. ეს თუ ეს? ეს, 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 ეს. რა ჩავიცვა? ჩასაცმელი არაფერი მაქვს. Anneciğim, დედა, შვილო, ne yapıyorsun? როგორ ხარ? კარგად შვილო შენ? İyi. მეც კარგად. ვათვალიერებდი. ტანსაცმელს ვათვალიერებდი. Aktivite yani. Senin yüzündeki სახეზე ჩემი ნიღაბი გაქვს. სპეციალურად შენთვისაა შექმნილი. ზემოთ იყო აბაზანაში. ავიღე. მერე რა მოხდა? Anne, დედა, senin hayatında შენ biri mi ცხოვრებაში var? ვინმე გამოჩნდა? საიდან მოიტანე? ჩემს ცხოვრებაში არავინ არაა. არ შეიძლება ადამიანმა უბრალოდ საკუთარ თავზე იზრუნოს. გადავწყვიტე საკუთარ თავზე ვიზრუნო. არ შეიძლება ქალმა ნიღაბიც არ უნდა გაიკეთოს? Tabii ki. უნდა გაიკეთოს, რა თქმა უნდა. ხო, ზუსტად. თუ რამე განსაკუთრებული ხდება, შეგვეძლო გველაპარაკა. ამიტომაც ვკითხე. არა, ვახშამზე არ წავალ. Yemeğe mi? ვახშამზე? ვახშამზე. რა ვახშამზე? ვახშამზე. ვახშამი ახსენე. არა. კი ახსენე. არა, არანაირი ვახშამი არ იქნება, არსად არ წავალ. დედა ვინმე ვახშამზე დაგპატიჟა, არსადაც არ წავალ. ჩასაცმელი არ მაქვს. ნუ გარბეხარ დედა ვინაა მითხარი. Anneciğim ben დედიკო, თუ რამე სიახლე იქნება, გაგაგებინებ. Tamam. კარგი. Hadi babamı მამაც öpüyorum. მომიკითხე. კოცნი. İyi geceler. ღამამშვიდობის. არის Ne რამე? yaptınız? Var mı bir gelişme? ჯერ არაფერი. რამე ეფეს შეცდომის მოძებნას ვაპირებ, მაგრამ ჯერ არაფერია. არა, ამჯერად არ გამოდის ეს რა. ხელფეხი მაქვს შეგრული, არაფერი შემიძლია. Ozan. ოზან, Lütfen böyle ხო, ასე ნუ ამბობ. Bak biz iyi სანამ olduğumuz ერთად sürece ვართ, her şeyin ყველაფერს üstesinden გადავლახავთ. geliriz. Yaptık, yine ადრეც yaparız. გავაკეთეთ და ისევ Sıfırdan შევძლებთ. başlarız. Yaparız. ყველაფერს ნულიდან დავიწყებთ. ხო, ასეა ძმაო, ვიცი. ვიცი, გამოგვივა. მაგრამ კომპანია ჩემთვის უბრალოდ სამუშაო არ არის. Biz nelerden vazgeçtik? მისი გულისთვის რამდენ რამეზე ვთქვი თუ არის. Ne yapayım? რა გავაკეთო? Öylece hiç ასე უბრალოდ ავდგე და წავიდე. Haklısın. მართალი ხარ. Biliyorum kolay ვიცი, değil, ben de რთულია üzülüyorum. და მეც ნერვიულობ. Ozan dünya ოზან ეს სამყაროს დასასრული არაა. Hiçbir şeyimiz olmasa bile მართლა არაფერი რომც არ გქონდეს, ყველაფერი რომც დავკარგოთ, ერთმანეთი ყოველთვის გვეყოლება. unutma. ვიცი. ვიცი. მე მოვედი. Anneciğim მოხვედი შვილო, ama ben მაგრამ მახსოვს დასაძინებლად დაგაწვინე. აქ რას აკეთებ? არ უნდა გეძინოს? მანქანებით ვითამაშებ. Ama ben უნდა დაიძინო, ახლა თამაშის დრო არაა, წამოდი. წამოდი. Koş koş bakalım anneyle gel. მოდი საყვარელო. Gel bakalım benim tombilim. Hadi hadi. მედი მოსა. გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ. Yapabilirsin. შენ ამას შეძლებ, ელიფ. Bu sefer ამჯერად yapacaksın. შეძლებ. Diyeceksin ki, ეკო სეტყვი. Ben senden მინდა დაგშორდე. ayrılmak istiyorum. Tek sefer. პირველივე მცდელობაზე, მაშინვე. Yapacaksın. Bir kere de ben ერთხელ უთხარი, დაშორება მინდა. bu sefer yapacaksın. ამჯერად გამოგივა. Olacak bu sefer. გამოგივა. Aha da buradan. ჩემი ყვავილი აი აქ ყოფილა. ყვავილო აი რას გეტყვი? ძალიან ძნელია სამყაროში ყველაზე ლამაზი ყვავილებისთვის ყვავილების ყიდვა. ფლორისტიც ცოტა დაიძაბა და მეც, მაგრამ საბოლოო ჯამში ვიპოვე რასაც ვეძებდი. ჩემი აზრით მოგეწონება. Çiçeğim. ჩემო ყვავილო, მოხდა რამე? Ya მოდი აქ დაჯექი. Ya ne oldu? რა მოხდა? რატომ Ama niye დერი? ağlıyorsun ki? Yani ამ beklediğim რეაქციას არ reaksiyon ველოდი. bunlar değil. მე Ben უფრო ღიმილს ველოდი. gülersin, ან კოცნას. güller açar. Hatta bir tatlı bir öpücük falan. Ara. Böyle şeyler bekledim. Yok mu? Ben çok teşekkür ძალიან ederim. მადლიერი ვარ. Bunlar çok ძალიან güzel. ლამაზია. Bu ara canım biraz ამ ბოლო sıkkın ya. დროს თავს ცუდად უგრძნობ. Ondan böyle oldu. ამიტომაც. ვიცი, არა უშავს ნოტერი. ვიცი და ისიც ვიცი ცუდ ხასიათზე რატომაც ხარ. Gerçekten. მართლა? Evet. ხო, რა თქმა უნდა. Yani biraz düşündüm ვიფიქრა და ondan. როგორც იქნა მივხვდი.